თქვენ ახსენეთ პანდემია, ახსენეთ ის პრობლემები, რომელიც დიდ კატასტროფად ასე ვთქვათ, დაატყდა თავს მთელს კაცობრიობას. თავისთავად ხარდი არა მარტო მართმადიდებელ სამყაროს. ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე ვდგავართ. COVID პანდემია უკვე წელიწადზე მეტი არაც ბობოქრობს. ადამიანმა მოახერხა მარსის ათვისებისკენ მნიშვნელოვანი ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ ჩვენსავე დედამიწაზე ძალიან გვიჭირს გავომკლავდეთ ასეთი ტიპის გამოწვევებს. თუმცა ამასთან ერთად გვაქვს გარკვეული პოზიტიური სიახლეების, რაც ვაქცინაციის შესაძლებლობას უკავშირდება. თქვენ იცით, რომ დეზინფორმაცია ძალიან დიდი ძალა აქვს და შედეგად ბევრი ადამიანი ამბობს ვაქცინაციაზე უარს. როგორ უნდა მოიქცეს ამ დროს ეკლესია? რას ეტყვით ადამიანებს, რომლებიც ვაქცინაზე სწორედ რელიგიური მოსაზრებების გამო ამბობენ უარს? გიპასუხებთ საკუთარი მაგალითით. გაკეთებული მაქვს ორივე აცრა. ეს იმას ნიშნავს, რომ წამს აუცილებლობა მეცნიერებისა. წამს იმისი, რომ ჩვენ ქრისტიანებმა უნდა მივიღოთ მეცნიერების მიერ შემოთავაზებული მსახურება, რომელიც არის ღმრთის საჩუქარი. ძველი აღთქმა გვასწავლის, რომ პატივი უნდა მივაგოთ ექიმებს, რადგან ისინი ღმრთის თანამოღვაწენი არიან, რომ მათი მსახურება მეტია, ვიდრე პროფესია. სულ ახლახანს, 4-5 წლის იმ კრებაზე, რომელიც 2016 წელს კრეტაზე ჩავატარეთ, დადებითად ვისაუბრეთ მეცნიერების მიღწევებსა და სიკეთებზე. თუმცა არც ის უგულვებელ გვიყვია, რომ თანამედროვე ეპოქაში უკიდურესობა მეცნიერებასა და ტექნოლოგიაში შეიძლება უარყოფით შედეგებამდე მიგვიყვანოს. ამიტომ ჩვენ ქრისტიანებს გვევალება, ვიცოდეთ და გავავლოთ საზღვარი მეცნიერების და დადებით მონაპოვარსა და უარყოფით გამოვლინება შორის. რამდენიმე წლის წინ სამჯელო საკითხად იქცა კლონირება, რაც მეცნიერების უარყოფით მიღწევად ითვლება და მის მიმართ ცხადია თავშეკავებული უნდა ვიყოთ. მაგრამ დღეს, პანდემიის პირობებში, არ შეიძლება არ გავითვალისწინოთ მედიცინის მუშაკთა რჩევები, მათი ფასდაუდებელი მსახურება და თავდადება და გამოვთქვათ კიდევაც მადლიერება მათ მიმართ. ისინი ხომ ავადმყოფებთან ერთად იტანჯებიან, ღამეებს ათენებენ, დღეებისა და კვირეების განმავლობაში ოჯახის წევრებს ვერ ნახულობენ. რაც შეეხება აცრას, როგორც თავიდანვე ვთქვი, აცრა აუცილებელია არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ მოყვასის გამოც. ვინაიდან აცრა მხოლოდ ჩვენ კი არ გვიცავს, არამედ აფრკოლებს პანდემიის გავრცელებას. ამიტომ თავიც უნდა დავიცვათ და სხვაც დავიცვათ. ეს სოლიდარობისა და მხარდაჭერის საკითხია. თუ საკუთარ ჯანმრთელობასთან ერთად ძმის ჯანმრთელობაზეც არ ვიზრუნებ, ეს იმას ნიშნავს, რომ ის არ გვიყვარს. ვისაც მოყვასი არ უყვარს, მას არც ღმერთი უყვარს. ამას გვასწავლის ახალი აღთქმა. იოანე მახარებელი, რომელიც უფლისაყვარელი მოწაფეა, გვეუბნება, რომ მას, ვისაც არ უყვარს საკუთარი ძმა, რომელსაც ყოველდღე ხედავს, არ შეიძლება უყვარდეს ღმერთი, რომელსაც ვერ ხედავს.